ალო. ბატონო. კოკი, გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ხარ? უი, ანა, შენ ხარ, ვერ გიცანი რაღაცა რა უცნაური ნომერი ჩემევიდა, სად ხარ, რა ქვეყანაში ხარ? <laughs> რუსეთში ვარ, კოკი, რა შვები? შვიდი ჩემევიდა ნომერი ხო, კი გამიგვიდა, მეთქი პუტინი მირეკავს ხო. <laughs> რავი, რა უნდა ქნა ვისვენე და აღმიდივარ დღეს ბევრი საქმე მქონდა. დაიწყო ზაფხული და მოდის და მოდის ხალხი. შენ რა შვები? რა ვიცი, კოკი, WhatsApp-ზე ვერავის ვერ ვუკავშირდები, ძალიან მჭირს, აი ინტერნეტი არის საშინელი მდგომარეობა აქ ინტერნეტის და მეთქი გადავწყვიტე ნომრით დამერეკა და უცებ გეტყვი. კოკი, ნახე რა ხდება ახლა, ჩემი ძალიან ახლობელი დიდი ყომში მეზობელია ჩემი, უნდათ წასვლა მესტიაში. სვანები არიან? ბატონო? სვანები არიან, თქო ვიცნობ ბევრ სვანებს და ამიტომ გიკითხე, სვანები არიან? ხო, ქმრის ოჯახი სვანები არიან და ეს გოგო თვითონ იმერელია. ხო და უნდათ კოკი წასვლა მესტიაში 11-ნი არიან, ისე ოროთახიან ვინაში 11 რანაირად ეტევა. და პლუს ერთი წამი 11 სად საჭავსო 11 კაცი მე მანქანაში. მარშრუტკას თუ მიცი. მინივენში რვა კაცი ჩადის, მაგრამ ჩემთან, მაგრამ პრინციპში არ არის პრობლემა, სპრინტერებიც არის ჩვენ ჯგუფში უკვე და შემიძლია ჩვეულებრივად სპრინტერითაც მომიმსახუროთ. ოი რა კაია. ხო, ერთი სიტყვით მაგას შენ მოაგვარებ და ნახე ახლა რა არის. დიდი პრობლემა არ არის, მაგრამ მაინც შენ ვიცი რომ უარს არ იტყვი. გოჭები ყავთ, სამი გოჭი ყავთ. რა? კოკი, კაი, ახლა მაცადე. ქათმები ყავთ, 16 დედალი ყავთ, იმისანა კაი ხო ყველა დედები. თან კარგი გაზრდილი კოკი. კაი, რას გადაობ, რა გოჭი და ქათამი ხო არ გასწრდი. მაცადე, ოთხი ძაღლი ყავთ. კაი, ანა, რა სისულელეს ლაპარაკობ რა, რა გამორიცხულია. ამან წაყვანა უნდა ამ ხალხის, ამ ყველაფერს. ხო, მაგრამ ნახე კოკი ისეთი კარგი აღზრდილი ყონყოლა დედლები. კაი, რას გადაობ რა, შანსი არ არის რა დედლები და რა ღორია, ასა. არ გადაობ რა, როგორ წაიყვანონ კოკი? ხო არ წაიყვანონ, ყავდეთ აქ დიდი ყომში, რა გავაკეთო ახლა გოჭ და ქათამს რა უნდა მანქანაში. ნუ გადამიყვანე ჭკუიდან, მართლა გამორიცხულია რა სისულელეა რა კოკი კაცი. კოკი, კოკი იზა აღზრდილი კარგი დედლები. პატიროსანი დედლები. ქათმებიო და გოჭებიო, კიდე კაი რა რას ლაპარაკობ, შანსი არ არის რა სისულელეა. ოთხი ძაღლი და თან კატა ყავთ კიდე და კატა მეზობელთან გაიზარდა. კატა არ დამიტოვან ასე უთხარი, გესმის, კატა არ დამიტოვან ასე უთხარი. რაც არ დავეძებ არაფერს. კაი, რას გადაობ კაცო, ამ 16 კაცს წავიყვან, მაგრამ აქ იმას შინაურ ცხოველებს ვერ წავიყვან, შანსი არ არის გამორიცხულია. რა სისულელე. გოჭის ხორცები და გიზრდები გოჭზე და ქათამზე გიზრდები, ჭკუა მეკეტება, მაგრამ მანქანაში რა უნდა გოჭ და ქათამ ჭკუაზე თუ ხარ კაცო, რას ლაპარაკობ? მე ასეთი აღზრდილი ქათმები შენ არ ზილობიანი ქათმები საჯობია, რას ლაპარაკობ? ხო, ჯონსონის პუდრის სუნი ქონიათ. ვაიმე, შენ რა გითხარი ანა. რა შვები შენ საით ხარ, რა საქმიანობ? რავი, რუსეთში ვარ უკვე მე ორი თვე ხდება რაც ჩამოვედი. ო, ძალიან კაი, ძალიან კაი. ვაგრძელებ ჩემ საქმიანობას და ვარ. კარგი, მერე ვილაპარაკოთ მაგაზე დაგირეკავ კიდე. კოკი, იქნებ ისა VPN-ი მაქვს ჩართული ინტერნეტზე და მესიჯი რომ მოდის, მაგალითად ხო ვაგზავნი მესიჯ დილას, შეიძლება.